საქართველოს ჯიუდოისტთა ახალგაზრდული ნაკრები მსოფლიო ჩემპიონატიდან ისტორიული შედეგით დაბრუნდა. მაროკოს ქალაქ მარაკეში გამართულ მსოფლიოს ახალგაზრდულ ჩემპიონატზე საქართველოს ნაკრებმა ინდივიდუალურ შეჯიბრებაში 3 ოქროს, 1 ვერცხლისა და 1 ბრინჯაოს მედალი მოიპოვა და როგორც ვაჟთა და გოგონათა, ასევე საერთო გუნდურ ჩათვლაში იაპონიის შემდეგ მეორე ადგილი დაიკავა. გუნდურ შეჯიბრებაში ჩვენი გუნდი ბრინჯაოს პრიზიორი გახდა. გადამწყვეტ შეხვედრაში ქართველმა ჯიუდოისტებმა გერმანია 4-1 დაამარცხეს. მსოფლიო პირველობის ტრიუმფატორებს თბილისის საერთაშორისო აეროპორტში საზეიმოდ დახვდნენ და ჯიუდოისტებს გამარჯვება გულშემატკივრებთან ერთად განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრის მოადგილე შალვა გოგოლაძემ, სპორტის დეპარტამენტის უფროსმა ირაკლი დოლაბერიძემ და ჯიუდოს ფედერაციის პრეზიდენტმა გიორგი ათაბეგაშვილმა მეულოცეს. მარაკეში მსოფლიოს ჩემპიონის ტიტულს ეთერ ლიპარტელიანი, ვლადიმირ ახალკაცი და ლაშა ბექაური დაეუფლნენ ვერცხლის მედალი ილია სულამანიძემ, ხოლო ბრინჯაოს მედალი ტატო კრიგალაშვილის ანგარიშზე. აღსანიშნავია, რომ ეთარ ლიპარტელიანი გახდა პირველი ქართველი ქალი ჯიუდოისტი, რომელმაც მსოფლიოს ახალგაზრდულ ჩემპიონატზე ოქროს მედალი მოიპოვა. კიდევ ერთხელ ჩვენმა ჯიუდოისტებმა დაამტკიცეს, რომ მსოფლიოს უძლიერესი ჯიუდოისტები გვყავს. სულ ერთი თვის უკან ჩვენმა ჯიუდოისტებმა ზუსტად ამბიჭებმა მართლა ტრიუმფი დაასრულეს ევროპის ჩემპიონატი და ეხლა დასრულებულ მსოფლიო ჩემპიონატზე ორი მსოფლიო ჩემპიონი და მათ შორის ერთი გოგონა მსოფლიო ჩემპიონი, რომელიც საქართველოს ჯიუდოს ისტორიაში არის პირველი, ძალიან სასიხარულოა და რა თქმა უნდა სახელმწიფო ყოველთვის დიდად უჭერდა მხარს ქართულ ჯიუდოს და მომავალშიც განაგრძობს ჯიუდოს ხარდაჭერას. დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ახალგაზრდულმა ნაკრებმა გუნდა აჩვენა საუკეთესო შედეგი, რაც კი აქამდე გვიჩვენებია, 3 ოქროს მედალი და პლუს ამას თითო-თითო ვერცხლი და ბრინჯაო, პლუს ამას გუნდურ შეჯიბრებაში ასევე ისტორიული მედალი გამომდინარე იქიდან 2016 წლის შემდგომ, რაც შერეული გახდა გუნდური შეჯიბრება. ჩვენ აქამდე ვერ ვახერხებდით ამ ასაკობრივ კატეგორიაში მედლის აღებას. ეს მეტყველებს იმაზე, რომ სწორი მიმართულებით მიდის, ასე ვთქვათ, პროგრესს განიცდის ეს ნაკრები, გუნდი ახალგაზრდული ნაკრები და იმენს ვიტოვებთ, რომ მომავალში უკვე როდესაც ისინი გააგრძელებენ თავიანთ კარიერას უფროსია საკის ჯიუდოისტებში არ გვექნება შესაბამისი წყვეტა და იქნება შესაბამისი წარმატება. როდესაც გეტყვით იმას, რომ ეს ემოციური ფაქტი, რაც ამ ჩემპიონატმა ჩემსი შეაღზრა, ეხლაც ვზინვარებს. ვინაიდან ძალიან მნიშვნელოვანი ტურნირი იყო ეს ჩემს კარიერაში, მე შეუძელი გავხდარიყავი ჩემპიონი, გავხდარიყავი პირველი ქალი და ნუ ძალიან გამიხარდა ეს ყველაფერი. ვეცდები ყველანაირად კიდევ ერთხელ ავაჟღერო ჩვენი ჰიმნი უცხო ქვეყანაში. სამომავლო გეგმები. სამომავლო გეგმები ახლა უკვე ჩავერთვები დიდებში, ასპარეზობებზე, ისა სალიცენზიო საოლიმპიადე და ვეცდები კიდევ საოლიმპიადეთ გაგახართ. შედეგი მართლა შტამბეჭტავია, დამაკმაყოფილებელია, თუმცა პირადად გეტყვით, რომ უფრო მეც ველოდი გუნდისგან, იქიდან გამომდინარე, რომ მეტი პოტენციალი გვაქვს. გულისხმობ გელაგზაალიშვილის გამოსვლას და ჩაგდებულ მსოფლიო ჩემპიონატს. რა შეეხება მთლიანობაში შარშანდელი მსოფლიო ჩემპიონატის რეკორდული მაჩვენებელი, ისევ ჩვენ გავაუმჯობესეთ და ვფიქრობ, რომ სერიოზული თაობა მოდის, რომელიც სამომავლოდ სერიოზულ კონკურენციას ქმნის ეროვნულ ნაკრებში და ეს არის მისასალმებელი და ვფიქრობ, რომ ეს არის გამართული გუნდი, რომელზეც შეიძლება იდგეს ქართული ძიუდო.